ახათი საიდანაც დაიბადა ამ სერიის ამ სერიაზე მუშაობის იდეა. Dahurul care romlis miigmat upasuho kitxebit savse samqaro amkhadris mtavar shtagonebat iktsa. Seria sakhaltsodebit karts miigma Guga Gagabadzis bolo periodchi shekmnul namushevrebs aertianebs. Sheutsnoblis dzieba da dabrkolebebi rats tskhovrebiseu gzaze khvdeba. Khatvarma tiloze saintereso formit. Tsveli karis ustormazoro konturebshi, boklomebshi da okrosper gasaqebshi gadmoitana da am uxeshi da qru karis shegebats gabeda. Ხორებაში გარკვეულ ასაკს რომ მიაღწევ ამ გზაზე საკმაოდ ბევრი დაკეტილი კარები გხვდება რა და რომელიც უნდა გააღო ან ვერ აღებ ან გააღებ და იქითაც კარაფერი გაურკვევლობა არის და აი რაღაცა ესეთი განცდები მაქვს რა ნამუშევრებში ჩემი აზრით ხა რამდენად გამომდის და როგორია ნახველმა უნდა შეაფასოს რა თქმა უნდა მაგრამ აი შენ თავთან ურთიერთობა არის ჩემი თავი ის რა ქვია am uzdravebeli khatvis protsesshi. Khatrobis ojakhshi gaizarda, amitom khatva misi tskhovrebis bunebriv da ganuqopel natsilat bavshobis asakshive iktsa. Sakutari khelts'eris dzieba da damkvidreba, dghemde misi shemokmedebis tamdevia. Babuă ce mi sfatoare eco, pizza ce mi tamas cacavăze, caca ceas met saherot. Zalien didi gaulin amac, pizza ce mi sra, ca eu arau inart, ca sro, in mem hator, sunt mes gaulin arac, mi tu medes tu o jachi sa euria, da, e scrisit la hors și are. Amaze pe uri sau brebiții coda, nu ase șemdec. Mara nu, hator, stitonesc მხატვრობა პროცესია ყოველდღიური ზრდის რა ყოველდღე იზრდები ეძებ ცდილობ იქიდან გამოხვიდე იქ შეხვიდე რაღაცა შენი დაამატო და ნუ ეს პროცესი სულ გრძელდება რა ესე რომ გითხრათ რომ რაღაცა მე ჩემი ვიპოვე ამის თავის უფლებას ვერც ვაძლევ რა ძიების პროცესი მიმდინარეობს და ალბათ სულ იქნება Guga Gagabadzis seria romelits 21-amde namushevars aertianebs. Galeria 9-s sagamopeno sivrceshi gamoiphina. Es namushevrebia romlebs ai tslebi ro gava am namushevrebis fas კიდე უფრო მეტად გაიგებენ და ეს ნამუშევრები აი დღევანდელი არ არის, დღეს ვაჩვენეთ და დამთავრდა ამით. Თან ყובה მხატვრის ისტორიასაც თავის დამოკიდებულება საერთოდ რაღაცების მიმართ, იმიტომ რომ მხატვრებს ზოგადად რთული მომენტები აქვთ, როდესაც რაღაცა კარებები მართლა დახურული ხვდებათ ხოლმე და სანამ აღიარებენ და სანამ მიხვდებიან რომ ღირებული მხატვრები არიან, მანამდე ძალიან ბევრი ბრძოლა უწევთ. როდესაც კარი იღება, ის რაც კარს მიღმა გხვდება, ზოგჯერ უფრო მეტ კითხვებს გიჩენს, ზოგჯერ კი მხოლოდ ციცარიელეს ხედავ. Რა შეგრძნებებს დაუტოვებს დამთვალიერებელს გუგა კაკაბაძის ნამუშევრები, მხატვარი ამას გალერეა 9-ს საგამოფენო სივრცეში დღეს გაიგებს, როცა დამთვალიერებლისთვის დახურული კარი გაიხსნება და კარს მიღმა აღმოჩნდებიან.